Ավստրիայի ეროვნული საბჭოს რიგარში არჩევნებში ავსტრიის სახალხო პარტიამ გაიმარჯვა. მისი ლიდერი კი 31 წლის საგარეო საქმეთა მინისტრი სებასტიან კურცი მსოფლიოში ქვეყნის ყველაზე ახალგაზრდა მეთაური გახდება. ამის შესახებ როიტერი უწყება. სახალხო პარტიამ ხმათა 31.5% დააგროვა. მეორე ადგილი კი ავსტრიის სოციალ-დემოკრატიულმა პარტიამ დაიკავა. ეს ისტორიული დღეა, ეს ჩვენი შანსია გავუძღოთ ჩვენს ქვეყანას და ნამდვილი ცვლილებები მოვახდინოთ, განაცხადა კურცმა.